ავტორიზაციის გავლის პერიოდი იყო საინტერესოც ჩვენთვის. ვიყავით მოტივირებული, მაგრამ ამავდროულად განვიცდით ამ მდგომარეობას, რომ გავივლით, ვარ გავივლით. გავივლით, აუცილებლად გავივლით, იმიტომ რომ მეოფის მოგზანების შემდეგ შეიცვალა ინფრასტრუქტურა, მთლიანად გამოიცვალა ჭერი, იატაკი, გაილესა კედლები, კოსმეტიკა გაკეთა, ცენტრალური გათბობა გაკეთა, სული წერტილები შიგნით მოეწყო, სკოლა დაამონტაჟა, ისპანელები შეიძინა, შვიდი ჭკვიანი დაფა 26 პერსონალური კომპიუტერი. კითხვაც არ გაჩენიათ საბჭოს წევრებს. ერთხმად ჩვენ მივიღეთ ავტორიზაცია 6 წლის ვადით. ავტორიზაცია ეს არის უფლებამოსილების მიიჭება სკოლისთვის, რომ გააგრძელოს ფუნქციონირება. და ამ ფუნქციონირებაში უმთავრესი როლი აქვს მოსწავლეს და მის ჩართულობას სხვადასხვა ღონისძიებებში. ამ კუთხით გასულ წელს აქტიურად მონაწილეობდი თითქმის ყველა სასკოლო აქტივობაში, იყო ეს საშემოდგომო თუ სახალხო ღონისძიება. ასევე მამა პავლეს კურთხევით წინა საავტორიზაციო სამზადისში ვიყავი ჩართული, რაც მოიცავდა საინფორმაციო დაფების გაკეთებას, მოსწავლეების ნამუშევრების გამოფენას და ასე შემდეგ. ავტორიზაციის კომისიამაც დაადასტურა ეს, რომ ყველა დოკუმენტი, ჩვენი გამოკითხვა, აწარმოეს, ყველაფერი, რომ სათანადოდ ვართ ჩართული, ვიყენებთ, რისი გამოყენებაც შესაძლებელია.